მოგესალმებით ბატონო. Sezonul virusi, ca hangzliu, dar randgom mareuba gokwega, nu și gardețoale bișem tuat stapixilda, zogata randgom mareuba gok stresta, romeli virusi circulele psirihadat. Sezonul virusului, martlat ca hangzliu, da, zogata ohreda, da, o debată controlului sezonului centri statisticas, natelia, romiu, hedevat, ca zaphulis, periodi, se lăsat molodinim condarom, gripis șemtuhebi, da, gripis magvari, da, o debată șemtuhebi, cuetra șemtir de voda. ესეთი შემცირება არ არის, გრიპი კვლავ რჩება ერთ-ერთ წამყვან ვირუსად, თუმცა წინა კვირეებთან შედარებით განსხვავება გახლავთ იმაში, რომ უფრო ესეთი კვეთრი სიჭარბე გრიპის არ აღინიშნება და ჩვენებელი 24% მიუთითებს იმას, რომ გრიპი მაინც შეგვიძლია პერიოდში უფრო მეტი შემთხვევები ახლეზე 200-მდეა შემთხვევების რაოდენობა, თუმცა პიკი ნამდვილად გადავლილია კალენდარული წლის უკვე შეიძლება ითქვას, რომ კალენდარული წლის მეექვსე კვირას 300-ზე მეტი შემთხვევა იყო დაფიქსირებული 100,000 მოსახლეზე და შეიძლება ითქვას, რომ რა თქმა უნდა ესეც უნდა იყოს, გრიპისა და გრიპის მაგვარი დაავადებების პიკი გადავლილია, მაგრამ ინფიცირების მაჩვენებელი მაინც რჩება მაღალი, თუმცა მნიშვნელოვნად არის შემცირებული მძიმე შემთხვევების რაოდენობა, პრაქტიკულად განახევრებულია, რაც აიხსნება კიდეც იმით, რომ გრიპის შემთხვევები არის წინა პერიოდთან შედარებით, როდესაც 30-35% იყო მკვეთრად შემცირებული. ამიტომ ქვეყანაში სურათი მიუთითებს იმაზე, რომ მაინც მაღალი რჩება მიმართულება მწვავე რესპირაციული ვირუსული ინფექციების თვალსაზრისით, მაინც მაღალია მიმართულება პირველადი ჯანდაცვის გოლის დაცებულებებში, თუმცა საავადმყოფოებში მძიმე შემთხვევების რაოდენობა არის შემცირებული. Სამი ტიპის ვირუსი ახსენეთ. აი, განსხვავება ამ სამი ტიპის ვირუს შორის რა არის? იმიტომ რომ კონკრეტულად არაერთი მაგალითი არის, არ მთავრდება. თვეობით უხანგრძლივდებათ და ფეხზე ვერ დგებიან, შეიძლება ესე ვთქვა. განსხვავება, რა თქმა უნდა, არის სამივე ტიპის ვირუს აქვს მკვეთრად განსხვავებული მიმდინარეობა. გრიპისთვის ძირითადად დამახასიათებელია მაღალი ტემპერატურა, თავის ძლიერი ტკივილი, კუნთების სახსრების ტკივილი, ძლიერი საერთო სისუსტე, ხველა. Respiratorul sincitul virus uprometat ახასიათებს ხველა მაღალი ტემპერატურის კუნთებისა და სახსრების ტკივილის გარეშე. Respiratorul sincitul ვირუსი მოზრდილებში იწვევს ფილტვების ანთებას, 20-მდე ასაკის ბავშვებში ბრონქიოლიტს, რაც შეიძლება საავადმყოფოში მოხვედრის მიზეზიც გახდეს. Rhinovirusი აი ამ სამ ვირუს შორის ყველაზე ნაკლებად მძიმე მიმდინარეობით ხასიათდება, ეს არის ტიპიური გაცივების ვირუსი. Ტემპერატურა ძალიან დაბალ ციფრებზეა, მსუბუქი ყელის ტკივილი პერიოდის განმავლობაში საკმაოდ მოიმატა როგორც დადასტურებულმა, ისე საეჭო შემთხვევა ყივანახოლას. ყივანახოლა გახლავთ დაავადება, რომლისთვის დამახასიათებელია გახანძლება ხველის. ორ კვირაზე მეტი დროის განმავლობაში, ორ კვირიანი, 4-6 კვირა, ორი თვის განმავლობაში ხველა, რომელიც როგორც თქვენ თვით არ მთავრდება, მაგრამ ზოგადი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია, სიცხე არ აქვს, აქტიურია, მაგრამ ახველებს, ეს უფრო მეტად ყივანახოლაზე მიუთითებს, რაც სავარაუდოდ გრიპისა და გრიპის მაგვარი დაავადების სიმპტომებით ხდება იაშვის კლინიკაში, შემდეგ მათთან ფიქსირდება ფილტვების ანთების დიაგნოზი, რაც წარმოადგენს კიდეც ერთ-ერთ მთავარ გართულებას გრიპის შემთხვევაში. ამიტომ დიახ, ვადასტურებ, გრიპის მომართვიანობა შემცირებულია შედარებით, მაგრამ აი ამ მომართვიანობის ხვედრითი წილი ფილტვების ანთებით მიმდინარე მაინც რჩება მაღალი. Ვიტყოდით, რომ აპრილი, მაისი და ივნისი გვექნება შემთხვევების, გრიპის შემთხვევებზე მაგსაუბარი, მკვეთრი კლება და მაისიდან ოქტომბრამდე გრიპი ქვეყანაში არ უნდა დაფიქსირდეს. ეს არის მისი სტანდარტული მიმდინარეობა. თუმცა პანდემიის შემდეგ პერიოდში ესეთი კლასიკური მრუდი უკვე აღარ აღინიშნება. ჩვენ ჰქონდა 2022 წელს გრიპის შემთხვევების მატება, ინფლუენზის შემთხვევები მუდმივად ფიქსირდება. ძალიან მცირე რაოდენობით, 3-5%, მაგრამ კორონავირუსი ისე როგორც იყო ჯანმოს მიერ წარმოდგენილი განვითარების სცენარი პოსტპანდემიურ პერიოდში, კორონავირუსი შეიძლება იყო განხილული როგორც სტანდარტული სეზონური ვირუსი. ალბათ აქაც მოლოდინი გვაქვს.